მე მინდა ყოველას ვუთხრა, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რას ნიშნავს ის შეზღუდვები, რომელიც დღეს საქართველოსში სამწუხაროდ ზოგიერთ ქალაქში გვიწევს. ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს ეს თითოეული ჩვენი ოჯახისთვის, რას ნიშნავს ბიზნესისთვის, თითოეული იმ კომპანიისთვის, რომელიც დახურულია ვირუსის გავრცელების თვალსაზრისით. შედეგები საკმაოდ კარგი გვაქვს და ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვა, რომ სრულად მართავთ დღეს ამ ვირუსს. გარდა ამისა, ასევე იმერეთში დღეს სკოლასთან ერთად მოგეხსენებათ, რომ უაღრესად მნიშვნელოვანია ტურიზმი და ეკონომიკის გამოცოცხლება და ნახეთ, ვესტუმრეთ, ვიყავით პროფესორად დასრულების ეტაპზე მყოფ სასტუმროში, პრომეთეს მღვიმის, აი ინფრასტრუქტურას პირდაპირ უერთდება ეს პროექტი. უაღრესად სამბეჭდავი იყო ეს ყველაფერი და ეს პროექტიც, ეს სასტუმროც გაიხსნება და ეს ინფრასტრუქტურა, ტურისტული ინფრასტრუქტურა გაიხსნება მაისში. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანაში ამ დროისთვის უკვე პირველი ტურისტები გამოჩნდნენ.